შევძელი. Ne olur sen öldür. იქნებ შენ მაინც დამეხმარო, რომ დაგივიწყო. Aşka karşı სიყვარულის წინაშე უძლური აღმოჩნდი. eğdim boynumu. მაინც შენ გელოდები. რა ხდება? ბიძია ჰუსეინ, გამარჯობა. ადრე დაბრუნებულ ხართ. ერთ-ერთ მეგობარს წრემა მაუწია, ცუდად გახდა, ამიტომ ადრე დავიშალეთ. გამარჯობა, ქალბატონო გულთენ. გამარჯობა. გამოჯანმრთელებას ვუსურვებ. ახლა კარგადაა? კარგადაა, კარგად. გასახები დამრჩა, ასახებად მოვედი, მაგრამ ზეინებს მაღაზია დაუკეტავს. ხო, დაკეტა. ის ერთად არ უნდა ყოფილიყავით? უურეკავ, მაგრამ ტელეფონი გამორთული აქვს. სად არიან? ისინი იქ არიან. სად იქნებიან ძვირფასო? ალისთან არიან. ხომ ასეა ჯემრე? მაგრამ შეიძლება ალისთან არც იყოს, ზუსტად არ ვიცი არა ჯემრე. ვინ იცის სად წავიდნენ? წავალ ნახავ. სხვა რა გზაა? ახლა მათთან მივდივარ. გამოვართმევ და მოვალ. კარგი, წამოდი მანქანა აქვეა, მე მიგიყვან და ზეინებს გასახებს გამოვართმევ. არა, არა, საჭირო არ არის. ისედაც იმ მხარეს მივდივარ. პრობლემა არაა. არა, ასე არ გამოვა, არ მინდა შეგაწუხო. ბიძია ჰუსეინ, რას ამბობთ? თქვენ და დედაჩემი ჩვენ სახლში წადით და იქ დამელოდეთ. არა, ძვირფასო, არ შეგაწუხებთ. უცხო ხომ არ ხართ ბატონო ჰუსეინ? რა შეწუხებაა? წადი დედა, მანქანაში ჩაჯექი, მეც მალე მოვალ. რადგან ასეა, დავბრძანდით, ქალბატონო გულთენ. რატომ იქცევი ასე? დედა, რა ვქნა, გინდა ერთად გამოიჭიროს? ჰუსეინს ისედაც უამრავი პრობლემა აქვს. არც კი ვიცი რა გითხრა. აბა გმადლობ. რამდენი უნდა მოგცეთ? 5 ლირა ძმაო. მადლობ. დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებ. გულსუხარია, კარგი ამინდებია და გვიან ღამდება. ჩემი საყვარელი სეზონი გაზაფხულია. რა კარგია. საღამოსთვის სხვა გეგმა ხომ არ გქონდათ? არა, რა გეგმა უნდა მქონოდა? მთელი დღე ფეხზე ვიდექი. ახლა ტელევიზორის წინ დავჯდები. ფეხებს გავშლი და დავისვენებ. მოგბრძანდით. არ შეგაწუხებთ, დაისვენეთ. რა შეწუხებაა, რას ბრძანებთ? სანამ გასაღებს მოიტანს, შემობრძანდით. ჯობია არ შემოვიდე. ბატონო ჰუსეინ, გარეთ ხომ არ დარჩებით? მობრძანდით. ცოტა ხანში მოვლენ. გისმენ ჯემრე, ტელეფონზე ზარი მქონდა გამორთული, ახლა ვნახე რომ დაგირეკავს. რა ხდება? ბიძია ჰუსეინი ადრე დაბრუნდა. მართლა? გასაღები მაღაზიაში დარჩა. თქვენთან მოდიოდა, მე შევაჩერე. ვუთხარი ისედაც იქით მივდივარ, მე მოგიტან მეთქი. Anladım, tamam sağ ol. გასაგებია. კარგი, გმადლობ, დიდი მადლობა. Zeynep, ზეინებ, babanla. მამა შენს გასაღები დარჩა, სახლში ადრე დაბრუნდა. Tamam haber ver. კარგი, ზეინებს ვუთხარი, ახლა მოდის. კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. Sağ ol tekrar. მომეცი. თავი დაანებე, მე წავუღებ. მომეცით, ყველად რატომ მოდიხარ? მამა ჩემმა რომ მიკითხა, ვერ უთხარი რომ გარეთ ვიყავით. რატომ თქვი სახლში არიანო? მე არაფერი მithქვამს, დედა ჩემს წამოსცდა. დარწმუნებული ვარ ასეა, დარწმუნებული ვარ. ერთი წუთით რას გულისხმობ? სპეციალურად გააკეთე არა? გინდოდა ეს დღე ჩაგეშხამებინა. ხომ არ გაგიჟდი ზეინებ? ასეთი რამ რატომ უნდა გამეკეთებინა? არ ვიცი. შემომხედე ზეინებ, აქ თქვენს დასახმარებლად მოვედი, გესმის? რა არ იცი რა? რაც გინდა ისქენი. მე და ქუზეი ერთმანეთს ხვდებით, შეყვარებულები ვართ, გასაგებია? ჩვენს ურთიერთობას ხელს ვერ შეუშლი. შემომხედე ზეინებ. მომისმინე იდიოტო. აქ თქვენს დასახმარებლად მოვედი, რომ მამა შენ და ქუზეი არ გამოეჭირეთ. არ მინდოდა ურთიერთობა დაძაბოდათ. იმისთვის მოვედი, რომ ქუზეის პრობლემები არ შექმნოდა, გასაგებია? რას მეუბნები? მეც ამას ვამბობ. ქუზეისთვის მოხვედი. ქუზეის გამო. გონს მოდი, შენ საქციელს დაუკვირდი. თავი შეიკავე. გაგიჟდი ზეინებ. სულელი. სიკეთე არ უნდა გამეკეთებინა.